იაპონიაში ერთ-ერთმა იუთუბარ ხმა იუმორისტულ ვიდეოებში მონაწილეობის მისაღებად 2 ქალი დაიქირავა. მათ მარტივი დავალება ჰქონდათ. საჯარო ადგილას უცნობ ადამიანთან უნდა მისულიყვნენ, სახეზე ზეთი წაესვათ, შემდეგ ბოდიში მოეხადათ და გაქცეულიყვნენ. სანაცვლოდ ანაზღაურების სახით ყოველი ასეთი ქმედებისთვის $100 მიიღებდნენ. ქალები წინადადებას სიხარულით დათანხმდნენ. ვიეტნამელი დონ თი ჰუანგი და ინდონეზიელი სითი აისია კვირების განმავლობაში კამერების წინ ერთსა და იმავე ერთი შეხედვით უწყინა ხუმრობას ასრულებდნენ. დავალებებს მამაკაცისგან იღებდნენ, რომელიც მიუთითებდა, რა ჩაეცვათ, ვისთან მისულიყვნენ და ვისთან ეხუბრათ. ეს მარტივი ფული იყო, ამიტომ ქალები სიხარულით აგრძელებდნენ დავალების შესრულებას. ერთ დღესაც მალაიზიაში კუალა-ლუმპურის აეროპორტში გადაიყვანეს და უთხრეს, რომ ამჯერად სამიზნე ერთ-ერთი მოგზაური იყო. და აქ იწყება ყველაზე საინტერესო ამბავი. ქალებს ხელზე რაღაც ნივთიერება დაასხეს. უთხრეს, რომ ბავშვის ზეთია და მისიის შესასრულებლად გაუშვეს. ისინი მივიდნენ სამიზნე მამაკაცთან, ხელებით ეს ნივთიერება სახეზე რიგრიგობით წაუსვეს, შემდეგ ბოდიში მოუხადეს და გაიქცნენ. წარმოდგენა არ ჰქონდათ, რომ ზეთი კი არა, ეს მომაკვდინებელი შხამი იყო და მათი სამიზნე ამ ვითომ ხუმრობის შედეგად 1 საათში მოკვდებოდა და რომ მსხვერპლი ჩრდილოეთ კორეის დიქტატორის კიმ ჩენ ინის უფროსი ნახევარ-ძმა კიმ